ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმებასა და უმაღლესი ჩარიცხვის ახალ პრინციპზე განცხადებები დღეს სახელმწიფო კანცელარიაში გაკეთდა. მოსალოდნელ სიახლეებზე განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშტინმა და პრემიერ-მინისტრმა ნიკა დელაურმა ისაუბრეს. განათლების მინისტრის განმარტებით მოსწავლეებს საშუალება მიეცემათ გამოცდები ახალი 8+1 სისტემით უფრო კომფორტულ გარემოში საკუთარ სკოლაში ჩააბარონ. პრემიერის განცხადებით ეროვნული გამოცდების სისტემა თავის დროზე წარმატებული რეფორმა იყო, თუმცა ეს იყო იძულებითი ნაბიჯი კორუფციის წინააღმდეგ. იძულებულები ვიყავით, რომ ეს სისტემა დაგვენერგა, იმიტომ რომ თავის დროზე რამოდენიმე წლის წინ სკოლებში აი ამ ასეთი ტიპის კომპიუტერული გამოცდების ჩატარება, გამჭვირვალე გამოცდების ჩატარება იყო შეუძლებელი, არც სკოლები იყო აღჭურვილი ამისთვის და არც მასწავლებლები და დირექტორები იყვნენ მოწოდების დონეზე. შესაბამისად, ჩვენ მაშინ დავნერგეთ ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც წარმატებული ნაბიჯი იყო ნამდვილად და ერთ-ერთი ჩვენი რეფორმების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ნაწილი იყო. თუმცა მოვიდა დრო, რომ ეს რეფორმებიც გადავაკეთოთ. ზღვარის დადგენაზე, შინაარსობრივ ნაწილზე ტესტების, თუ რომ რა წონა ექნება თვითონ გამოცდას, ეხლა მუშაობენ ექსპერტები. Time-frame-ი არის ესეთი, აგვისტოს ბოლოს უნდა იყოს ჩამოყალიბებული ყველა დეტალი ამ პროექტის. ამის შემდეგ მოხდება ტესტების გაწერა, დეკემბერში დავიწყებთ ტესტების აპრობაციას, იმისათვის რომ მაისის ბოლოს 2013 წლის ბავშვებმა ჩააბარონ გამოცდები ახალი სისტემით.